ბიზნეს ჟურნალიამ საჯაროდ გამოგიცხადა ჯგუფში. მინ დამოგვიროთ, რომ ნინიძე დებილის სტაბილიზირება საქართველოს. დღეს სექტემბერს გაცნობის დროს ყველას სათითაოდ გამოგვიკითხა თუ ვინ იყო შემოშევლები და რა ოჯახში ცხოვრობდა. გიზონ ნანა კვასხვაძეს გადახედა და ჩაელაპარაკა. ამ ერთმა ამერთამონათქვამში გაერკვა, რომ მას ჩვენი მამებად სიმდიდა შეეტავზა. მე არასდროს არ ვფიქრობ იმას, რომ მოდი აღზარდოთ რაღაცა ეჩვეულებრივი ვარსკვლავი უნდა იყოს. ამოცანა ეს იყო, აი უნდა იყოს ვარსკვლავი. ახლა ზოგი არის ეს ვარსკვლავი, ზოგიც არა, მაგრამ იცით, მერაბი ამჟღავნებია იმ თვისებებს, რომლის ლიდერი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ისეთ მაინც იქცეოდა. მიხვდა ამას ძალიან ეშმაკი, ისეთ ეშმაკი, რომ პირდაპირ არ ვიცი რა. ეგ და ხეთი ჩხეიძე, ნუ აუტანლები იყვნენ რა. ჯგუფში განსაკუთრებულად ამრები ბავშვი ვიყავი. გვერდით ყავდა ჩემი კლასელი ქეთი ჩხეიძე. ბებია ჩემი ქეთისთან მეგობრობას მიკრძალავდა და პირველივე კლასიდან შარლატანკას ეძახდა. ჩვენი დუეტი სკოლიდან ინსტიტუტშიც გაგზელდა და ყოველ დღე იმას ფიქრობდი, თუ როგორ ჩაგვეშალა ლექციები. მართალია ცალ-ცალკე მოშორებულ ადგილას გსვამდნენ, მაგრამ ეს არ იყო დიდი დაბრკოლება. ხმის ამოუღებლად ჟესტების ენით ისეთ რამეებს ვაკეთებდით, რომ ან ერთი ვჟირდებოდით, ან მეორე. გვეტყობოდა, რომ სკოლის გარემოდან ჯერ არ ვიყავით გამოსულები. მეგობრობდით ისე, რომ გვეგონა, რომ გვიყვარს ერთმანეთი თან. და დღედაღამე ვიყავით ერთად, ან ჩემთან სახლში, ან მერაბთან სახლში. თამაშობდით რაღაცა, აი მასწავლებლობანას, ცოლქმრობანას, დედაშვილობანას, რა აი ესეთ რაღაცებს და მე უკვე ცოტა რომ გავიზარდეთ, მე თამაშობდით წამყვანობანას. და რადიოში გადაცემა მიყავდა. თან ამას ვაკეთებდით ესე შარჟით, დავცინოდით იმ წამყვანებს. გადავხედავდით ერთმანეთს. ერთი თვალის მინიშნებით ვისკენ, ვის ვიყვანთ, ეხლა ვის უნდა დავმართოთ ეს. მაჯვრიდან მე მიმდიოდი მარცხნიდან ის რაღაც პერიოდი გოჩა ყავდა ამოჩემებული კაპანაც. ისეთი რაღაცებს მიკეთებდნენ, რომ აი ცხოვრება აღარ მინდებოდა ხოლმე. საერთოდ გოჩა ძალიან ვაწყალებდით. თვითონაც ისეთი ტიპის იყო, რომ აქეთ გვიწვევდა. მცირე სენის პარალელურად გიზო კრიბოვედოვის თეატრშიც მუშაობდა. ერთხელ გოჩამ უთხრა: ბატონო გიზო, გერასიმეს სამყოფი რუსული კი ვიცი და ეგ მაინც მათამაშოთ ტურგენევს მომუშიო. ასაკობრივი სხვაობის გამოც ავიგდე და სულ მისთვის ოინების მოწყობით ვიყავი დაკავებული. ერთხელ სპექტაკლი 9:30 შევამოკლეთ იმის გამო, რომ გოჩას სცენა ამოგვეგდო. მას ჰქონდა მონოლოგი, რომლის ამოთქმის დროსაც ეშხში შედიოდა და ძალიან დიდხანს აგრძელებდა, ორმაგ დროზე წელავდა. ჩვენ მის მოსმენა უბრალოდ დაგვეზარათ, ამ გონი რაღაც სადღაც უნდა წავსულიყავით და გვეჩქარებოდა. ამიტომ ერთი სცენა მეორეზე ისე გადავაბით, რომ გოჩას გამოსვლა საერთოდ აღარ გახდა საჭირო. და კულის გოჩა კულისებში იდგა, სცენაზე გამოსასვლელად ემზადებოდა, ჩვენ კი მთელი ეპიზოდი ამოუგდეთ. გავგნებული დარჩა. რამიქეით ესა გამიკეთეთ, უიძახდა და დაგვდებდა. მეც ვიწვევდი ხოლმე, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს იუმორი და მერაბთან ვიყავ ძალიან შეთამაშებული და აი ერთი ეპიზოდი არის აქვს თუ არა, მახსოვს რომ კლდიაშვილს თამაშობდი, სამანიშვილის დედინაცვლს, მერაბი არის უშესანიშნავესი პარტნიორი. მე კიდევ მინდა რომ ოდესმე მე და მერაბმა ერთად რაღაც ვითამაშოთ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მეგობარი და ძალიან კარგი არტისტი. და ძალიან კარგი პარტნიორი და ერთხელ თამაშობთ სამანიშვილს და არ ვიცი დილი გადაღლილი ვიყავ ძალიან ბევრი სპექტაკლებს თამაშობთ ხოლმე მაშინ იმ პერიოდში და დამავიწყდა რამე რქვა, იმიტომ რომ არისტო ვარ ქვაშავაძე უნდა ვთქვა და გავაგდებული თვალებით ვიჩერები ვარ მერაბს და აი ხო არის ხოლმე რომ მიხვდება და მოვიდა და ესე თვალებით ვიჩერ მიშველე მერაბარი თვალებში და უცებ მეუბნება თქვენ რა ქვიათ მაწვალებს იმას გარო არ მიხვდა რომ ესე არისტოსე ვერ გადავდივარ და თქვენ ვინ ბრძანდებით? მე კიდევ ვაფახურებ თვალებს, ახლა დარბაზში ხარ ვეთქვი დამავიწყდა რა ქვია და ძალიან შევეცოდე, მიხვდა რომ მოუკვდებოდი და არისტო როგორც იქნა გიცანი ბიჭო.
მოკლედ აი ეს არის აი მერაბი მე და ზაზა პაპუაშვილი. ხო, ეს ინგლისში ვარ. დიდი ათწლიანი ისტორია ქონდა კი. აი ეს არის ამაღა მგონი იქნება ხარი. ეს სპექტაკლი ქონდა ჩვენ უსტაველის თეატრში. მცირე დარბაზში ეს ის ფოტო ძალიან წარმატებული გასტროლებით მეტრივა შეიძლება და თბილისშიც ძალიან წარმატებული სპექტაკლებით, იმიტომ რომ მე მახსოვს, რომ არც ერთ სპექტაკლზე ბილეთი არ იშოვებოდა, ხო ძალიან წინასწარ კიდულობდა ხალხი და უკვეთავდა ერთი კვირით, ორი კვირით ადრე სპექტაკლზე ბილეთი. წარმოადგენდით სამანიშვილის დედინაცვალს. სპექტაკლი იმართებოდა ადგილობრივ კულტურის სახლებში. თითქმის ყველა საღამოს ვიწყებდით გვიან, მას შემდეგ რაც მოსახლეობა საქართველოს მოწვევდა და დააბინავებდა. მანამდე მთელი დღის განმავლობაში თეატრისთვის არავის ეცალა. ეს განსაკუთრებით აწუხებდა გიორგი გაჩეჩილაძეს, რადგან ზუსტად იმ პერიოდში მიმდინარეობდა მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში. გვიან კი სპექტაკლის გამო მატჩების ყურებას ვეღარ ახერხებდა. ბოლოს ისე გამძარდა, რომ გამოსავალი მოიფიქრა, იშოვა ელემენტებზე მომუშავე მინი ტელევიზორი და სულთან დაატარებდა. ჩოხაში გამოეწყობოდა, კულისებში წამოწებოდა, თამაშებს უყურებდა და ელოდებოდა, როდის ავანთებდი თეატრის ერთადერთ ნატურას სპექტაკლი რომ დაგვეწყო. არაფერი არც სასტუმრო არ იყო ნორმალური კი არა, საერთოდ არ იყო სასტუმრო როგორც ეგეთი. ერთი ავტობუსი ყავდა დიდი და ერთითვის განმავლობაში დავწოწიალობდით აქეთ-იქით და მართლა აფიშებზე ეწერა რომ სპექტაკლი დაიწყებოდა ძროხების ჩავლის შემდეგ კონკრეტული საათი არც ეწერა. აი ეს თამაშები რო არ მეყურებინენ, ნუ არაფრით არ შემეძლო და ამ დროს ზუსტად სპექტაკლის დროს ემთხვეოდა ეს ყველაფერი, გავარდებოდი სცენაზე, მე გამოვარდებოდი კულისებში ისევ პატარა ტელევიზორთან და ნუ ესენი დავცინოდი რა თქმა უნდა. ნუ ძირითადად ისეთი სერიოზული ბალერშიკები, როგორც მახსოვს, მაშინ ფეხბურთის მე და თემიკო ჯიჯინაძე ვიყავდი, მე და თემიკო უძრებოდით ხოლმე ესე. გინსბურგი? Yes. პირველად ეს სიმღერა რომ მოვისმინე, რა დამემართა ეცი? სერჟი და ჯეიმ ბირკინი, რა წვრილი იყო, რა ფოტოები აქვთ. ფაქტობრივად შიშველი დადის ეს ქალი. კი, შიშველი, მათ კალათით. ნანაშონი ამბობდა, ეგ რომელია, ფიცარივით მკერდი და გაღუნული ფეხები რომ აქვსო? ნანა რა ზუსტია, ბირკინი ნამდვილი გიჟი. სიგიჟე იყო. თემიკომ რაც გააკეთა ავტობუსში. ახალი შემოსული იყო მათი ალბომი. კასეტამ ძღოს მისცა და გზაზე ჩაართვევინა. თბილისში, არა, ბორჯომი თბილისის გზაზე და 3 საათიან გზაზე მართლა გინსბურგს უსმენდნენ. თან წარმოიდგინე რა დროა, რომელი წელია. თბილისში გოგოსთან ვერ გაივლი და ქუჩაში ვერ აკოცებ და ამ კტემა მოსულ ქართულ საზოგადოებას თემიკო ურთავს გინსბურგს. თან რა სიმღერებს, ისეთი შთაბეჭდილება ხრჩება, თითქოს პირდაპირ ხმის ჩამწერ სტუდიაში მიდის სექსი. ხომ გაქვს მოსმენელი? კი, კი, ისე რა გასაკვირია ეგ კასეტა რომ არ დაწვეს. დაწვეს კი არა პირიქით, მაგრად ევასად. არ იმჩნევდნენ ხმას, არავის ხმა არავის ამოუღია. თვალები დახუჭეს თვითონ მეძინათ. მთელი კასეტა თავიდან ბოლომდე მოისმინეს რევერსზე. ადასტურებ ამ ამბავს მაქლებს. ადასტურებ. ადასტურებ და მართლა ხმა არავის პროტესტი არ გამოუხატია და შვიდა და სიამოვნებით უსმენდნენ, სადა უხერხული ისინი იყო, ხმებს გამოსცემდა ჯეინი, მაგრამ ყველა რაც გატრონული რო იყო, ალბათ ყველა თავის ფიქრებში იყო წასული. ლევან წულაძემ რომ სიზმარი მაჩუკა იციე გამბარ, თქვენ ხომ ჯაზი ქონდათ საერთო, ერთად რომ უკრავდით? ხო, ხო, ჭოლა საერთო ჩემი შტაგონების წყარო იყო. ურთიერთობაში ხომ არის ორი მდგომარეობა, ან ყავს მისაბაძი მეგობარი, ან პირიქით აქეთ გვაძავს. შენ რომ მეყავი, მე სულ მინდო და მისთვის მე მეღაძა, ყველაფერში მაგარი იყო. ხე დავში, განათლებული, გერმანულის, ინგლისურის ცოდნით, ჯაზით, ყველაფერი მასში იყო გაერთიანებული. და დედამისი თინა, გერმანულის გაკვეთილებით, სხვენზე რო ვიკრიბებოდით, უცებ შემოვიდოდა და რაღაც გერმანულ ფრაზას იტყოდა. ეგ სულ სხვანაირად იყო ყველაფერი. თითქოს ისეთი მეგობრობა ჰქონდა, როგორც პაოლოს და სხვებს. მოდერნის ფერყანძალები კარგარეთელის ქუჩიდან
ხოდა ერთხელაც ლევანმა სიზმარი ნახა და მომეკვა. მესე მომეწონა, უთხარი ეს უნდა დაწერო თქო. მართლა დაწერა რვა გვერდზე. აღმოხსოვდა. და მე მაჩუკა. წარწერით ჩამჯურფას მეგობარს მერაპინძეს ეგზისტენციალურ სიზმარი იყო. ფინალში პორტოხლების გორაში ხრჩობოდა. აღმოხსოვდა. მე და ნანაშევრია კლასელები ვიყავით. ორივე მთაწმინდაზე ვცხოვრობდით და პირველ სკოლაში ერთად ჩავდიოდით გაკვეთილებზე. მიუხედავად იმისა, რომ დედამისი დიანა შონია ფიზიკას მასწავლიდა, ნანა მაინც შატალების სახელგანთქმული ინიციატორი იყო. რაც ბუნებრივია, მეც და ჩვენს სხვა კლასელებსაც გადმოკვეთო. დილაობით მომაკითხავდა სახლთა, დადგებოდა ხის ქვეშ და ერთი ხანგძლივის ტვენით მიმანიშნებდა, რომ მოვიდა. ამ დროს სახლში დედაჩემი ჩაის მისხამდა, საუზმეს მიმზადებდა. და თან სამსახურში აგვიანდებოდა. ჩემი პასუხით სტვენა უნდა ყოფილიყო, მაგრამ ასე თუ მივახვედ, მარტო ასე თუ მივახვედრებდი, რომ მალე ჩავიდოდი. შემთხვევით გავიდოდი აივანზე და ორი მოკლე სტვენით პასუხობდი. რაც ნიშნავდა: მანანა დედაჩემი, ანუ ემზადება და მალე ჩამოვა. მინიშნებაზე ნანა ხესთან დაიმალებოდა, მანანა სამსახურში წავიდოდა და მეც სწრაფად დავეშვებოდი ქვევით. იმდენა დაწყობილი სისტემა ქონდა, რომ დილის 9 საათზე უკვე ქუჩაში ვიყავი. ხო, რომ მე ვიყავი სახელგანთქმული შატალისტკა, ხო, ასე ვთქვა, ხო, ფრანდე, კიდე ხა ყოველთვის ხო დაწერდა, რომ იმაში, რომ მე თოვლი, რომ განსაკუთრებით თოვლში გვეხსნებოდა ეს შატალოს, ისე რა ქვია, მადა შატალოების და მიმართ და რამდენჯერ რომ სადაც გადამიკარგებოდი თოვლში, მე ხანდახან ღამე გამომივიდა, შუღამ 3 საათზე მისტვენი და წამოდი და თოვლში ჩუმში დავდიოდი, რაღაცებს ვაკეთებდი და მე სკოლაში არ დავდიოდი, თორე მოდიოდა რატომღაც და მე მივდიოდი ალექსანდროვის ბაღში რატომღაცე ჩვენ კლასელებს ხვდებოდი და გუნდაობდი და ხოთა რამდენჯერმე მასწავლებელმა გითხრა, რომ აი ისინი სკოლაში არ უნდა, მე მომიდი და გუნდაობდე. ასე რომ ჩვენთვის გუნდაობა რაღაცა უკვე იგივდება შატალოსთან და იმასთან. სათმენდის ამბავი რომელი იყო? მეგობრის დაბადების დღეზე მივდიოდით. თემიკომ გამომიარა. ისეთი მთვრალი იყო, რომ ფეხზე ძლივს იდგა. თათმენიდან ოპერამდე ისე ჩავედით, რომ ასფალტზე ფეხი არ დაუკრავს. ანუ მთელი გზა მანქანიდან მანქანაზე ხტებოდა. მართლა ვეუნებ კაპოტებზე. ვაი მათ მძღოლებს. და რაც მთავარია, ხმამაღლა ყვიროდა. კომუნისტებო, გამოდით თქვენი დედა. გამოდით ხენი დრო დამთავრდა. კომუნისტებო, არა, კომუნისტებო, ბოლშევიკებო, გამოდით. ასე შემდეგ. კიდე სხვა სიტყვასაც ყვარობდი. ესე კულტურულად წერია, კომუნისტებო, გამოდით თქვენი დედაც, ჯეკ. როგორ არ დამიჭირეს, მართლა არ დაგვიჭირეს რა. ცეკვის საშუალებელ გამოცდაზე მე და ნინო მენოეც ცეკვავდით. ჩვენს დღეს გონია ოვაციების მოყვა და მეც მეგონა რომ კომპლექსები მოვიხსენი, მაგრამ მესამე კურსზე იური ზარეცკი შემოვიდა და ყოველას ახალი ადგილი მიუჩინა. სტანოკთან პირველ რიგში ახლა უკვე ლევან ბერიკაშვილი იდგა. მოდკეცილ შარულეიტუზებსა და ცეკვის ჩუსტებში გამოწყობილი ნამდვილ ტარტაროს გავდა. ჩემი და ნინოს მენუეტი კი ისტორიას ჩაბარდა. მთელი ჯგუფი ისე მოვიკეცით, როგორც სკოლაშია მიღებული და რა თქმა უნდა ყველამ დავცინით ლევანს, რამაც ზარეცკის განრისხება გამოიწვია და მომაძახა. Что за безобразие, сосиска и макарон. ამ კომენტარმა რამდენიმე ნაბიჯით უკან დამხია და ხელმეორე დამაკომპლექსა. ესე იყო. ეს გონიათ ახლა ნენუეტი, ესეც ახლა გალინა უბანავა და ბარიშნიკოვიც ეკა. არა, არ დაიჭაგრე ჩვენი მენუეტი. უბრალოდ ახალი პედაგოგი შემოვიდა და ნუ გადააწყო ყველაფერი თავიდან და მონიკა კაჭარავა. მონიკა კაჭარავას მე იურა შემოვიდა და რაღაც ჩვენი დუეტი ისტორიას ჩაბარდა. მადრე მერაბი იდგა პირველი, ეხა ლევანი დააყენეს და აი ეს. სიმაღლის მიხედვით ვიდექით ხოლმე. მე აღმოჩნდი ყველაზე მაღალი და ყველაზე პირველი რომ მელიც დგას, ხალხს გონია რომ ის არის უნდა გამოჩნდეს. ზარეცკი აბსოლუტურად მართალი იყო, იმიტომ რომ მე ჩამოვედი სოხუმიდან. სოხუმში იყო ესეთი სტილი ცხოვრებისეული, რომ ყველას უნდა ძველბიჭობა, უნდა გამხდარიყო ქურდი, უნდა ყოფილიყო რაღაც ან ციხეში ნაჯდობი, ან რაღაც უბედურება უნდა ქონოდა ერთი მაინც. და ჩამოვედი და ჩამაცვეს ტრუსიკი, რეიტოზი, რაღაც აბლიგაევში რაღაც უბედურება.
танцубат мам, батманжетай, рагац пехи аци, гадаци, гадмоци. Мне утхри, до свидания. Цармуэкиде, койлам дамцин. Филкемс ритхри, я хода, койла дамцин изда. Он да гена хаду чола. Чола ахла ру хедал тэху чолас. Чолари ахла чамок алибегули адамияни. Машини ко, цалиян диди тави, да тхели схелу. Да ис арихо дасацин, да мевихави дасацин, митор ме давдио десе датвис набиджебит, чола стилов даро цота месаме позиции тело. Маграм аргамодио да имтору пехи пехзе эджахе бода, да варде бода, эце мора. Тавари роли платоники, Леван Цугладис уна этамаша. Тунца пирвели курсис бода, чола сашкара дает хором, сахэбу агара интересеб дада, спектакль с датом опро хиблада. Епецеби хана бьяна да хана сайта той модио да, да вагиарва миси кацти не би цалян каргату и саргавшта. Леван исе вагиарна да мостас. Ходиш. Мекко ецно бьярат гамиарва азма. Рахат уснаури каназо мьяна бит, латонс меви тамаши бди да костюмсац не мо маргет. Маши гамфтари би кавар мартали. Пехло бе гамиарги ета. Ertet mor epetsia sena danakhrom gizo da nanak asqaze gverdi gvertskhedan tan ertmanishu mat ragatsa chuchuleba da tan tsvalit me gamomkhedaven danakhalno platon sadgzot gava isem shemkhet shekhedan ertmanis da ganagzuben chuchuls zustat miuti razi laparakoben ertmanchi imasats miuti ro chem midro movit katsu mere movida chemtan am movida chemtan imashe movida gizo mitkhrava esu da khelvit Магра, зам, дам я хамдору, за. С чем-то из-за цинели, покадать, потому что кататься, так и. Марагоча, капана, за тетри, чувствуй бит. Тетри, если ракля, айс, цекви сарац. Ой, еще хави гоча, папа. А, рагоча, сколько тетри, у нас пойму, чупхели их, да, и мы там их у нас пойму. Эти сарамо, инзем, айц, пита, рагоча, цисхолмеда, и тут там дехлава, хами сегодня с гачуанием, потому что мы рады, да, дивард. Кучаши, да уцеп, да и нахай, зати супермаркет и синдром, зати калатеби. Он магал калатеби, моди рак тхол, куча чаджеки амаш, ха ме. Не рак ма он дару, ама проблема, чаджеки ам калат, чих царму гдия не калат, чи пехеб гадума цхопили, да ни нинца смоу кавар. Венис кучаши, ага цас мгерис, пше санишнават мгерис мераб. Ага цас эти мокинцули куча, шемо ми пан, ама зе гамишва хел. Да, если дав марти, да модивар, огурцы, ну, это хуя сарит, модисес. Да, была варенчу на давин. Да, ну, или вар, саши, мераб, да, вагина, мераб, шен, да, бер. Да, укве, и кидан цамо, да, манкан. Да, мераб, румы, с дахлобит. Вот с дати метру, я речем, да, шоребули. Нихтару, саши, я никогда не абон бавши, либо мохтес. Тро, дитро куча, да, мы верцет варенчи, верца модивар. Чаче дили вар, ай, рогут, кроли, ацети. Да, ну, ала варианчи сашинелеба мохтеба. Хочешь, что из тугача, мы манче вас кдеби, да? А як мера, май арвици, рад зала, муач, да? Каме уцак дамец, я се ориве, када вардит, квердит. Да манка нам герда, табу кине, сулеле би харто, квен би на харто. Мец мане би улет. Мас аулинет симгерас, спорта пенадо такурас, инглисус. Тели курадгеба, чем се его гадмо данели. Царь Вацли Сасакши, популярный царь Вацли Сасакши, чем и Дейдашвили, Леван Чивизе Дайбада. Смело. Он дает бедные ветры, да. А Сакобре Висхау Висгама, Титко, Чуэн Шорис, конфликты Арунда, чем Гарри. Маграм, Мис Мимарт, Майнд, Оргуари, Дама, Гарри, Були, Пагам, Гамичта. Ну, Арбе Васегут. Титко, Швили, Вит, Улити, Ама, Бродот, Субстиловди, Мис Мимарт, чем и Убирате Соба, да, Упрособа, Дама, Гицабина. Мартева Дромткват, Леван Збавшова Гаумцаре. И серия. Маграм Роца, там и за это. А в Муштаром, чем за Беврат, Лери, Опизикурат, Шейлеба, да, Бавшова Баше, так робили Канстеби, Эрт Мучи, Амина Слава. Это та ситуация, что вы как бы тут мы где туда, а тут мы тут мы где знаем. Индоник народ, да, он гамма браса. То есть, да, смотри, чандит, свамдит, то есть, мы не сватали, где же вытрялся, Потому что мы даже чангали да, чем-то на ахлос об, а ну маржу на ахлос. И да при чавар чайся. Сидя сцена за мостом тарить, хуй коим дена да гайза да ром три спектакля ми да гойматес. Дрисит чгупурат моди одна школи с мастауле. А мы чуем за арсе були шема тева киде упро газарда.
თეატრის კაპელდინერს უკვე ისე უჭირდა ბავშვებთან გამკლავება, რომ ცუ დღეში ჩავარდა. სკამებს შორის დარბოდა, რომელი ერთი შეეჩერებინა აღარ იცოდა. ერთხელ რომელიღაც თაყვანის ცელას ვერ მოერია, გაექცა. ბავშვის სცენას მიწვდა და ნანუ ბახუსკივაძეს წვიმზე შემოეხვია. მაგრამ ეცნება, ეს რომ დავინახეთ, მივხვდით, რომ უკვე დაცვის მოყვანა ხდებოდა საჭირო. აქტიური ფანები ნანუკას მსგავსად ცალ-ცალკე ყველა მსახიობს გვიმართავდნენ სცენებს. თაყვანის მსმენელებიც სირულდნენ პირდაპირ სცენაზე ამომხდარიყვნენ. მახსოვს, სანამ კულისიდან სცენაზე გამოვიდოდით, სპექტაკლის დაწყებამდე ჩამქრალ შუბში ჯერ დარბაზის გრგვინვას ვიგებდით და გრძნობდით, რა ემოციით ხვდებოდა. და ასე ისე იყო გადანაწილებული, რომ ყველას ჩვენი უნიკალური ადგილი ჰქონდა და თანაბარი ძალებით ვავსებდით ერთმანეთს. ბევრი რამ იყო, უარესი უბრალოდ ცოტა არ მოიყვნება ზოგი რამ. აბსოლუტურად ვადასტურებ, მე შემოსაყვარი. ის წლები, რაც მერავმა ესე თუ ისე თეატრს დააკლო, მომავალში ათმაგად აივსებს და მე იმედი მაქვს, მეც ამაში მივიღებ მონაწილეობას. თუმცა მე ვიცი, რომ ისევ მაწვალებს სცენაზე, ისევ ამომაგდებს მდგომარეობიდან, ისევ მომთხოვს ფულს, რომ არ გამაცინოს მე, მაგდა ჩხეიძე დუეტში რომ შეიკრებიან და მე რა ძალიან მეყვარხარ და ძალიან მაგარი ადამიანი ხარ. სემიჩკასავეთი ბრომოვიდა. სემიჩკასავეთი მოძუძნული მომპას გევხარ მე გევხარ. მას მოწონდა, როდესაც მე მას ასეთნაირ რაღაცებს ვერ უნდა ვიდი, იმიტომ ის ხდებოდა, ბავშვი ხდებოდა, რომ ეს ახლა ისეა. ცოტა თი გავდა კიდევ, ძალიან პატარები იყვნენ. ეს ჯგუფი, ეს ბავშვები იყვნენ ძალიან პატარები და შემდეგ, როდესაც კარგა ხნის შემდეგ შევხვდი, ვერმა მითხრა, რომ ვერ მიცანითო, ხო მიცანითო? ესე მიყურებს წლების წლებმა მას ზეგავლენა იქონია. იგივე იყო სხვათა შორის, მაგრამ უკვე ესეთი გამოცდილების და ეხლა ამ დაბრძანებული გაეცინება. მერაბი საერთოდ და მით უმეტეს ეხლა რაც წასულია ხომ რამდენ ხანი გავიდა ხარ რომ წავიდა მე მაშინ ისეთი ვიყავ შედარებით პატარა ვიყავ საშუალო ასაკში და მე ოცელზე მეტია და მისი ჩამოსვლა ყოველთვის რაღაცა ძეიმია თავისუფალი სუფთა ჰაერის შეგრძნება და კარგი ნაფასია სუფთა ჰაერის რაღაცნაირი შეხვედრა ქონდა კაცო რაღაცა სევდიანიც სასიხარულოც ოპტიმისტურიც პესიმისტური ნოტები ჩდებოდა, მაგრამ იფიქრებოდა უცბად. იმიტომ რომ მე და მერაბი ვიჯახით და ტოლები ვიყავით, არა, მაგრამ ტოლებიც ვიყავით. იცით, აი ესეთი პარადოქსული ისენი იყო.